წლების განმავლობაში კინოთეატრი აპოლო კინოსა და მაყურებლის გარეშეა დარჩენილი. აღმაშენებლის გამზირზე მდებარე ამ კინოთეატრს რამდენიმე მფლობელი ჰყავს, მაგრამ ფინანსების არ ქონის გამო მისი რეკონსტრუქცია დღემდე ვერ მოხერხდა. ძველი თბილისის ახალი სიცოცხლის ფარგლებში იგეგმება მე-20 საუკუნეში აშენებული აპოლოს რეკონსტრუქციას. პროექტის ფარგლებში რეკონსტრუქცია ჩაუტარდება კინოსა და თეატრის მუზეუმსაც. არქიტექტურის ეს ნამუშევარი აშენებულია მე-19 საუკუნეში, რომელთანაც დაკავშირებულია სასიყვარულო ისტორია. სასახლე აგებულია 1882 წელს. აუგო ერთ-ერთმა პრინცმა, გერმანელმა პრინცმა ოლდენბურგმა აგრაფინა ჯაფარაძეს. სიყვარულის ნიშნად ბუნებრივია, მათ მე შემდეგში ოჯახით შექმნეს, მაგრამ აქ დაიწყდნენ რამდენიმე წელი ცხოვრობდნენ ამ სასახლეში, თავიანთი შვილებით, 6 შვილი ყავდათ. ვიღაცას დაასწრო რაღაცა ესეთი შეიძლება ისტორია ხო არის ასეთი ოთახი კი რა თქმა უნდა არსებობს ესეთი სასიყვარულო ოთახი რომელიც სხვენზე იმყოფება ეს ოთახი ბუნებრივია თავიდან რადგან არ ქონდათ ოფიციალური ურთიერთობა ამათ ბუნებრივია ისე შევარვით ხდებოდნენ ერთმანეთს მაგრამ არ არის ის იმ დონემდე ხარ ჯერჯერობით მიყვანილი რომ თქვათ რაღაცა სანახავად ღირდეს ან რა მერის დახმარებით გარე ფასადის გაკეთება მოხდება ძალიან ახლო მომავალში უკვე ხარაჩოებში როგორც მთელი აღმაშენებელი ისე ჩვენი სასახლეც შეიმოსება რა თქმა უნდა ბუნებრივია შიდა სამუშაოები სტარდება ნელა-ნელა მაგრამ ძალიან ძირფესვიანად რაც ძალიან აუცილებელია დღეს იმიტომ რომ სასახლე ნახეთ ალბათ რა მდგომარეობაშია ყველას ძალიან დიდი მადლობა როგორც სპონსორებს ისე გარეპირებს რომლებიც გვეხმარებიან და დარწმუნებული ვარ, სულ ახლო მომავალში ყველაფერი ისევ ისეთი სახეს შეიძენს, როგორც 1882 წელს თქვათ აშენების პერიოდში. ძველი თბილისის პროექტის ფარგლებში მიმდინარე რეკონსტრუქცია მოიცვა მთელი აღმაშენებლის კუჭი. მუშაობები მიმდინარეობს ეტაპობრივად, ყოველ შენობაზე არის გამოყოფილი ინსტრუქტორები. საძირკვლიდან დაწყებული ჭერამტის კეთდება სამუშაოები, მადლობელი ვართ თავრობის პირველ რიგში. ჩვენ ვეცადეთ ჩაგვეწერა ხელისუფლების წარმომადგენლები ამ რეკონსტრუქციასთან დაკავშირებით, მაგრამ მათ კომენტარის გაკეთება არ შეძლეს. რამოდენიმე ადამიანი ვართ ასეული. წლის ბოლოს თბილისელები ძველი თბილისის ახალ სიცოცხლეს იხილავენ.